ბატონებო და ქალბატონებო, ესე იგი დილის ეთერი არ მოყოფოდა და აი აგერ უკვე ჩვენ შევხვდით ერთმანეთს საღამო 19 საათსა და 4 წუთზე. მე მაპატიეთ 4 წუთი და 37, 38, 39. ამას თუ გავაგრძელებ, ხო მე ვერ აღარ გავჩერდები. ყველაზე მთავარი ის არის, რომ დილით დავაანონსეთ ჩვენ ეს ამბავი და ვთქვით კიდეც, რომ ფანტასტიკური არაჩვეულებრივი ახალი ორგანიზმი ფაქტურად გვეყოლებოდა ჩვენ სტუმრად. ეს არის კვარტეტი, რომელიც მანამდვილად ქალაქურ სიმღერის ფარგლებში ერთ-ერთი ყველაზე ესეთი სპეციფიური კვარტეტია, რომელიც არაერთხელ ყოფილა ჩვენი ტალღის სტუმარი, არაერთხელ ყოფილა ჩვენი ტალღის მასპინძელი თუნდაც. ნუ იყო მარტო, იყო სხვებთან ერთად, მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის, რომ ისინი ყოველთვის იყვნენ, არიან და იქნებიან ქართული ქალაქური სიმღერის სადარაჯოზე. ბატონებო და ქალბატონებო, კვარტეტი ჰანგები, როგორ ახარ ძმებო? ხომ ხართ კარგად? ჩვენ ირად გძნობთ თავს ამ პანდემიის პირობებში. ახლოს ლაშიკო, ახლოს მიკროფონთან. კი ბატონო. ხო, თლად პანდემიაში გონი აღარ ვარ, გონია თუ რაფერა ჩვენი საქმე არავინ არის ძმა რა. ყველაზე მთავარი ის არის, რომ მოიცალეთ, მოხვედით ჩვენსას და ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ახალ-ახალი სიახლეებით, არა ლაშა? კი ბატონო, მოგვენატრა ეს ეთერების უკვე. ო, ეთერი მეც მომენატრა. არა, მე ამ ეთერზე ვლაპარაკობ, თორე სხვა ეთერზე არ ვლაპარაკობ. ყველაზე მთავარი რისთვისაც მინდა რომ დავიწყოთ ჩვენი საუბარი. კვარტეტი ჰანგები, აი საიდან დავიწყეთ პირველი ნაბიჯები, თუ შეიძლება რა თქმა უნდა რომ ამ თემაზე დავიწყოთ საუბარი. ო, პირველი ნაბიჯები საკმაოდ დიდი ხნის წინ დაიწყო, სათავეშორის მანამდე ტრიო ვიყავით. და ეს ტრიო, ანუ ეკლესიაში გავალობდით სამი და თუ არ ვიცი, მე მგონი მახას ქოიავ ამ შეგახვედრა, ძმები და ზურაბ ჩხეიძე. აბა ძმები. დავით და ლაშა მიდელაშვილები. ვიზუალურად ახლა გაბარიტებით არ გავხარდეთ ერთმანეთს, მაგრამ ტყუპებივით თუ ახლა. აჰა, აჰა. დაახლოებით რამდენიმე წელი იქნება, 4-5 წელი ვიყავით ერთად და მე უცებ გადავწყვიტეთ, რომ უფრო გაგვემრავალხმიანებინა ეს ჩვენი ტრიო და კვარტეტად ჩამოყალიბებულიყავით და ამისთვის დახმარება ვთხოვეთ ბატონ გია ნაცვლიშვილს, რომელიც არის ჩვენი ოჯახის ძალიან ძალიან ახლო მეგობარი. ძალიან მაგარი კაცი. და ბატონი გია დაგვიდგა გვერდში, ბატონი გია გვამეცადინებდა მე დიდი ხნის განმავლობაში და მოგვიყვანა ეს უნიკალური ადამიანი მამუკა გორგილაძე, რომელიც პირველი ხმა, რომელიც ჩვენი კვარტეტის, არა მარტო კვარტეტის, ოჯახის წევრი გახდა, ისეთი რომ ნათერ მირონობაში გადავიზარდეთ ყველანი მოკლედ. აი ეს არის ყველაზე მაგარი, როდესაც მეგობრობა ნათელ მირონობაში გადადის, ამაზე დიდი მადლი არაფერი არ არის თითოეული ოჯახისთვის. სხვათაშორის გიასთან ხვალ მივდივარ და აუცილებლად მოგითხვას გადავცემ. დიდი სიყვარულით. ახალი სიმღერა უნდა ჩავწეროთ ჩვენ ერთად და მან თქვა კიდევაც, მითხრა რომ ეგენიო ჩემი შვილები არიან ისევეო და დიდი პატივისცემი და დიდი სიყვარულით მოგიხსენიათ ასე და ამგვარად. შემდეგ ორშაბათს, არ ვიცი შემდეგში, არ ვიცი ორი ორშაბათის, არა, ორი ორშაბათის შემდეგ, ესე იგი 4 გია გვეყოლება სტუმრად და ნუგზარ ყვაშალი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მონატრებული ხალხი. მონატრებული ხალხი, ლეგენდარული ხალხი, რომლებმაც ძალიან დიდი ისტორია შექმნეს ქართულ სიმღერაში. ძმებო, აი ტრიოდან კვარტეტში გადასვლა ხო არ წარმოადგენდა რაიმე პრობლემას? მესმის რომ მეოთხე ხმა ქალაქურ სიმღერას ძალიან უხდება, მაგრამ კი, მე რა თქმა უნდა ნათელ მირონობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ პირველმა ხმამ ხო არ შეცვალა მთლიანად ტრიოს ფორმულა და გადაიყვანა, აი ძნელი ხო არისო ტრიოდან კვარტეტში გადასვლა? რთული არისო ალბათ, იმიტომ რომ ყველანი, ანუ ბაზა გქონდა ისეთი, რომ ხალხური ბაზა გქონდა ყველას, ძალიან, ანუ მართვეს გაზრდილები ვართ ჩვენ სამნი ტრიო, ვინც ვიყავით და გიორგისთან ოშიკიშვილის გაზრდილი არის მამუკა გორგილაძე და აქედან მე უკვე გადავედით ქალაქურში და ქალაქურიც გავლილი აქვს მამუკასაც და ჩვენც ესე ტრიოს რახან ვიღინებდით, ალბათ უფრო გაგვიადვილა ეს ბაზისი რო გქონდა უკან და ძალიან გემრიელად ჩაჯდა სხვათაშორის. მე ვიცი რომ ძალიან კარგი. მე ვიცი რომ ძალიან ბევრი მოწვევა გაქვთ თქვენ უცხოელებისგან.
ძალიან მოთხოვნადები ხართ ტურისტებთან, არა მარტო ქართველებთან, არამედ ტურისტებთან და ძალიან პროდუქტიულები ხართ ამ დარგში. მე ვიცი, რომ ძალიან დიდი მასშტაბის რეპერტუარიც გაქვთ. ეს ძნელი იყო ამისი შეკვრა? რამდენი ხანი დაჭირდა ამ ყველაფერს? ფათაშორის ალბათ განაპირობებს, ანუ ტურისტების ყურადღება იმასაც, რომ ხალხური, ანუ ფოლკლორიც არის ჩართული ქალაქურთან, ანუ ფოლკლორული ინსტრუმენტებიც და მრავალფეროვნება ალბათ უყვართ უცხოელებს, ანუ ფოლკლორული ინსტრუმენტები და ფოლკლორი, ზოგადად ქართული ფოლკლორი და ძალიან კარგი. ვინაიდან და რადგანაც ამისკენ გადავიხარეთ, ეხლა და ძირითადად ფაქტურად შეიძლება ითქვას მასშტაბებზე ვისაუბრეთ. ჩვენი გადაცემა ზუსტად იმითია ღირსშესანიშნავი და ღირს აღსანიშნავი, რომ ჩვენთან ცოცხალი შესრულება. ამიტომაც მე რო გთხოვეთ თქვენ მოსვლა, იგულისხმე ეს, რომ თუ შეიძლებაოდა რომ ცოცხალი შესრულება ყოფილიყო ჩვენთან, იმიტომ რომ ძირითადად ჩვენი გადაცემისა ეს პატარა ნიშა მამოძრავებელი ძალა, ფაქტურად ცოცხლად სიმღერა არის ერთ-ერთი ძირითადი ხაზი. ესე ზუსტად იმის დასტურია, რომ ქართულ ქალაქურ სიმღერაში არ არსებობს საზღვრები, ანუ არ არსებობს პლუსები და ასე შემდეგ და საერთოდ ქართულ სიმღერაში ჩვენ ამას ვამტკიცებთ. ამის დასტური ზუსტად წინა ორშაბათს ლელა წურწუმიას მიერ შესრულებული იასამანი იყო. დღევანდელ დღეს თუ შეიძლება და თუ გვაქვს ჩვენ ამის საშუალება, ვიცი რომ აკომპანიმენტით ხართ მოსულები, ხო და თუ შეიძლება რომ ერთ-ერთი სიმღერა და მეორე ჩარტაში კიდე მეორე სიმღერა იქნება. დღეს მთელი გადაცემის განმავლობაში მხოლოდ და მხოლოდ თქვენი სიმღერები გავა. თუ შეიძლება ცოცხალი შესრულება. იბადონო, ეს არის ავთოშარვაძის უთბილესი სიმღერა, აკაციის წევრი და შემოგთავაზეთ ამ სიმღერას. აგაშენა ღმერთმა. ძმებო, ხო არ მოიწყინეთ? არა. ჩვენთან რას მოიწყენი, კაცო? თუ მოიწყენენ და აქ ერთი ტაშიტუშა რაღაცები გვაქვს და ახლა ხუმრობა იქეთ იყოს და სიმართლე აქ ძალიან მაინტერესებს ეს ტანდემი. ძმები ხო ის ყოველთვის კინკლაობენ ხოლმე და თქვენი ამბავი როგორ არის ძმობას გაბიძე? ისერევა. ის მოერევა. ახლოს ცოტა მიკროფონთან. ისუიათად. ხო, მაგრამ შენ ბანი ხარ, ხო? მე ვარ მეორე. ახლოს მეორე ხმა. მიიტანე მიკროფონი ახლოს, შეუჯახაჟე. მეორე ხმა. ხო, კი ბატონო. მეორე ხმა და შენ ბანი? მე ბარიტონი ვარ და აი დააბალი ბანი და ისაა. ეს არის გოდორი. აგერ ვარ, გახლავ ვარ. მაგას გოდორი უფრო გიდელეს ეძახენ, გიდელ უფრო ხმა არის, ხო? სხვათაშორის ყოველას უკვირდა ხოლმე და რო ვამბობთ ხოლმე არ იჯერებენ, მე მგონი არ გიჩხუბია ცხოვრებაში არასდროს. რა მაგარია. აი ესეთი სიამტკბილობა გქონდა ხოლმე ბავშვობიდან. ანუ ყოფილა არ ყოფილა ეს რაღაცა რომ ვიჩვენ მან დროიღებ ასუფთად არ იღებ. აი იმის რეპეტიციის დროს ხანდახან არის ხოლმე რომ არა ეს ყოფილა კი. ინგლა პატარა. წაგინგლავა იყო. ძმებო, აი თუნდაც აი ამ პანდემიის პერიოდში ხა მე ვიცი რომ ისევ და ისევ ყველაფერი იქოქება, მარტო თქვენ კი არა, ყველაფერი იქოქება და მანამდე სანამ ეს ჩაკეტილობა იქნებოდა, მე ვიცი რომ საკმაოდ დიდი საქმიანობა ჰქონდათ. ძირითადად სად და როგორ? პრინციპში იმდენი სიმღერა ჩავწერეთ დათოსთან ერთად, არჩოძესთან ერთად, ეს არც მოგვიყოლია უკვე დათოსთან მერე კვარტეტად რო აკეთრო ვიყავით და მერე ამასაც მოუყვებით, რომ გვიწევდა ხოლმე რაიონებში აი ესე ჩატარება კონცერტები, ქალაქების კონცერტები, ბატონო და საქართველოს მასშტაბითაც ტურის ვარიანტში და ესეთი ძალიან თბილი დახვედრები ქონდა ხოლმე და აღარ გვინდოდა ხოლმე კონცერტის დამთავრება. ხანდახან რომ უნდა გვემღერა აი 10 სიმღერა, იმდენად ესეთი ემოციური იყო, რომ 15-16 სიმღერაზე გადავდიოდი ხოლმე. აუცილებლად. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. სალამი კიდევ ერთხელ. მე რა არის იმ აი ეს რაიონები რო ახსენა ეხა და კონცერტები რაიონების რა. შარშანი ყო ხო თუ არ ვწდები? კონცერტი გვაქვს, ანუ კულტურის სამინისტრო და ნაგვი კავშირდნენ, თუ არ ვწდები 26 მაისს, ხო? 26 მაისის მაისთან დაკავშირებით. კონცერტი გვაქვს და ხო, მოგვივიდა მოწვევა და თავის ხელშეკრულებით, ანუ ხელშეკრულებაზე მაშინ ახალი თემები, მაშინ ეხაც ახალია პრინციპში რა, რომ ელექტრონულად უნდა მოეწეროს ხელი მოკლედ და თუ არ იცი და არ გაგიკეთებია, თავიდან ცოტა გიჭირს და რთულად შესასრულებელი მისია გეჩვენება რა.
და ესე გამოგიგზავნეს ხელშეკრულება და უნდა მოაწეროთ ხელი ელექტრონულად და ლაშას გაუგზავნეს ხელშეკრულება. საღამოს მუშაობდით მღეროდით და ლაშა მოდის გაგიჟებული, ესე ლეპტოპი აქვს ამ ესე მამოდებული ის ქეშელის ქეშ და შემოვარ და მღერით თან მუშაობთ. გაშლი აქვს ეს ლეპტოპი და ვერ აწერს ხელშეკრულებას ხელს რა და ახლა რა უქნათ არ ვიცი. და ღამის 12-ის ნახევრამდე უნდა მოეწეროს ხელშეკრულებას. ბოლო დღე არის, მეორე დღეს მივდივარ. ხო, მეორე დღეს მივდივარ. და ვერ ვაწერთ რა და ანუ შეპირებული ვარ ხალხზე იქ პროგრამაში ზე ბანერებზე არ რეკლამა და ასე შემდეგ შეიძლება ხა პროგრამაც არ დაირება როგორ წავიდეთ ხა. და ესეთ გაუსაზლეს ვარიანტი ვარ და იქნებ მოაწერო რამენაირად ხელიო რა მე მეუბნება და აი მოვაწეროთ ხელი და მივდივართ ხობში. ხობში გვა კონცერტი რა. ჩხსნი ხელშეკრულებას და უყურებ და ხელშეკრულებაში წერია რომ ესა და ეს კონცერტი 26 მაისს დაკავშირებია და ამბროლაური წერია რა. რაშია საქმე რო ჩვენ ხვალ დილით 6 საათზე დილის 6 საათზე მივდივართ ხობში და თურმე არის კონცერტი ამბროლაურში რა. ანუ ეს სრულიად შემთხვევით გავიგეთ რატო იცი რომ რო გავხსენი ხელშეკრულება წავიკითხე ხელს რას ვაწერთ რო ვაწერთ. წავიკითხე რა ხა ლაშა სავის სამსახურიდან გადარბენა გადმორბენა ვეღარც მოახერხა ეთყობა იქ ეს ქალაქის სახელი და იმუნდა კაჭი დილის 6 საათზე მივდივართ ხობში რა ჩვენ რო გკითხოთ თურმე უნდა წავედ ამბროლაურში ურეკავს კულტურის სამინისტროში წარმომადგენელს არა რა ხობი ამბროლაური ეს გეუბნება ესე იგი იქ კიდე ჩვენი ახლობლები ახ გველოდებიან ანუ იციან რომ ხობში მივდივართ ანუ ჩემი მეუღლის სანათესაურო ხა პირველად ხო პირველად ჩავდივართ და რაღაცა და დააჯავშნილია ამბები და აბა დიდი ზარზე იმირო კონცერტის მერე ვიქეიფოთ მაგარი ამბავი მაგარი დრო ვატარო და თურმე რა ხობი ამბროლაურში ესე იგი ქუჩებოდა როგორ ამბავ ვიცი რომ ჩვენ მივდიოდით საქეიფოთ და იქ ამბროლაურში ჩაილიდა ის კონცერტი როგორც იქნებოდა რა და ეგეთ გადავრჩით მეც გადავრჩით მადლობა ღმერთს კარგია ეს გადარჩენის საზ მე დავლიოთ რა თქმა უნდა უცერ აუცილებლა დასალევია დასალევა ხო ამ ბარემ რახან ეს ამბავიც თქვით პირველ ხმასაც ვათქმევით ორი სიტყვა იცი რა რას ვამბობ ეხა მეორე ხმის ტემბრი გავიგეთ. აგერ ბარიტონის სამბავი, ლაშას სამბავი გავიგეთ. ბანი კეხედავთ აგერ რომ ამ თელმა სისტემამ კინაღამ ბოლი აუშტო. ესე ისეთი ბანი აქვს ამ კაცს და მითხარი ძნელი არ არის ამ სამკაცის ზევით კიდე იდგე და მაღალბგერებს უჭახუნებდე. ახლოს. ახლოს. მისალმებით ვერიჩი. ძნელი რა, ნუ თავიდან ეხა ბიჭებთან ერთად რომ მოვედი, სიმართლე გითხრათ. დავიმორცხვი რა, ესე რომ თქვა და მე უკვე რომ გავიცანი ამათი მდგომარეობა, ამათი ძმობის სიტუაცია, მე უკვე ჩვეულებრივად სუფრაზეც და ისეც ისე შემოგერდით რომ აი მთელი სიამოვნება და მთელი ტაში და რა, ყველაფერი სიგეთე და სიხარო. აგაშენა ღმერთმა, ლაშიკო, არ შემიძლია სხვანაირად რომ გითხრა, თუ შეიძლება. ყველა სახელები და გვარები რო თქვა, იმიტომ რომ მე სამწუხარო რეალობა ის არის რომ მე ბოდიში რომ არ ვიცი ყველა სახელი და გვარი, ნუ სახელი ვიცი რა გვარი შეიძლება შენი შემეშალოს. კი ბატონო. პირველი ხმა მამუკა გორგილაძე. აგაშენა ღმერთმა. მეორე და მესამე ხმა მიდელაშვილები დავით და ლაშა და ბანი, აგერ ქვევრი რო გვიზის და ზურაბ ჩხეიძე. ჩხეიძე. აგაშენა ღმერთმა. ბარემ სახელს და გვარებს მოვაყოლოთ კიდე ერთი ლაივი და გადავინაცვლოთ სიმღერის პრემიერისკენ. კი ბატონო და სიმღერის მერე ეხლა ხო თქვი წეღამ თქვით რომ დათო არჩვაძეზე არ გვისაუბრიათო და ეს დათო არჩვაძემ შეგვაკრევინა ეს პოპური. აჰა. და ერთ-ერთი დათოს ულამაზესი სიმღერაც არის, ვიგნი და დათო საერთოდ ჩვენი ოჯახის ნათელმირონი არის და აი და ბავშვობიდან ძალიან პატარაობიდან ვართ ერთად. ჩემი ძმის ნათლია არის დათო დედიკო. მივესალმები და მოვიკითხავთ. აგაშენა ღმერთო. ვიყვარს ძალიან და ლაშიკო, მე ვიცი რომ დათო გვისმენს ახლა, ხო? არჩვაძე. გვისმენს, გვისმენს, კი ბატონო. ო და მოვიკითხოთ ჩვენი დავითი, როგორ ახალ ჩემო ძმაო? დიდი სიყვარულით, დიდი სიყვარულით. დათოზე თქვით რომ ვისაუბრებდით. დათოსთან უკვე ვთქვით რომ ძალიან ახლო ურთიერთობა გვაკავშირებს და ნათელმირონობას გვაკავშირებს. ეგაა ყველაზე მთავარი.
ზურა იუმორში გამოირჩევა სხვადასხვა ჩვენ კვარტეტში. ბანს არა მარტო ქვევრობა, არამედ იუმორი საკმაოდ ისეთი. იუმორი ყველაზე დიდი აქვს კი ჩვენ კვარტეტში ხოლმე. აგაშენად ღმერთმა დათო მოვიკითხოთ დიდი მადლობა. დათო მოვიკითხოთ დიდი სიყვარულით და აი დათოსთან რეპეტიციები ხოლმე არის ერთი ბედნიერება, იმიტომ რომ ისე გემოვნებიანად აკეთებს ამ ყველაფერს ხოლმე და ისე გემოვნებით თითოეულ დეტალს, თითოეულ აი ისე ჯერ გაშლას რომ მოусმენთ. ეფერება, ბგერებს ეფერება. აი, აი ბგერებს ეფერებაო, აგერ ბატონმა ბანმა. და სხვათა შორის მოგვენატრა დათოსთან რეპეტიციები, ცოტა დიდი ხანია რაც აღარ გქონია და არ თქვა იგი ცოტა დიდი ხანია რაღაც აი ამ პერიოდში, იმიტომ რომ აუცილებლად ვიყავით ჩვენც დათოს და განვაახლებთ აუცილებლად და უკვე ვთქვით ეს კიდევაც და კეთილი და პატიოსანი. ეხა მითხარი ახალი სიმღერის ამბავი, რომელიც ჩვენთან მოიტანე საპრემიეროდ. ეს სიმღერა არის ქალბატონი, უსაყვარლის ქალბატონის თია ჯინორიასი. ტექსტი არის ნატო გელაშვილის და რა თქმა უნდა გაშლა ჩვენი უსაყვარლესი კომპოზიტორის დათო არჩაძის. კეთილი და პატიოსანი, ჩვენთან ეს სიმღერა არ არის. ვინაიდან და რადგანაც ჩვენთან ეს სიმღერა არ არის, ფაქტურად შეიძლება ითქვას, რომ პრემიერაა ჩვენთან. კი ბატონო, ეს სიმღერა მე მგონი არ გაგვიჟღერებია, მე მგონი არ გაგვიჟღერებია. მე მგონი არა, არ გაგვიჟღერებია და მე ის გადამჩენია წარმატებები გისურვოთ ბატონებო. ჯამთელად, ბედნიერად და წარმატებულად ყოფილიყავით მთელი თქვენი აი ამ შემოქმედებითი გზის წინსვლის დროს. ბატონებო და ქალბატონებო, ჩვენ წინ გველოდება კვარტეტი ჰანგების ფიქრის გორას. თავიდან მეგონა რომ სიმღერა იყო ფიქრის გორაზე, თურმე არ ყოფილა ეს ამბავი. ეს რა თქმა უნდა ლირიული გადახვევა. მადლობთ ბიჭებს, უღრმესი მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის. მადლობა თქვენ. ეს ერთი და სხვა მრავალი. წარმატებები თქვენს ბებო, თქვენ კი უსმენთ გადაცემას ღვინო, დუდუკი, ქალები პირობითი სახელი გახლავთ ფორმატიდან გამომდინარე. ჩემი საავტორო გადაცემა გახლავთ, ეთერში კი ლაშა რამიშვილი იყო.